რატომ რჩება აჭარაში ასობით ჰექტრამდე მიწა დაურეგისტრირებელი გადა მიწის რეფორმისა, რომელიც ქვეყანენ სხვა რეგიონებისაგან განსხვავებით აჭარაში ამ დრომდე არ გატარებულა, სპეციალისტები ზედდებასა და მემკვიდრეობის დოკუმენტაციის არარსებობას ასახელებენ. აჭარის უმაღლეს საბჭოში კი ორწლიანი მუშაობის შედეგად შესაბამისი კანონპროექტის ამოქმედებას ორ თვეში პროგნოზირებენ. ლანა ძაძამია მუშაობდა თემაზე. საქართველოს მასშტაბით განსაკუთრებით კი აჭარაში მიწების დარეგისტრირების პრობლემა ერთ-ერთ აქტუალურ საკითხად რჩება. არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოში აცხადებენ, რომ მიზეზი მრავალგვარია, თუმცა მთავარი ზედდება და მემკვიდრეობის დამადასტურებელი დოკუმენტაციის არარსებობაა. ეს არის ძირითადი პრობლემა, ზედდება და ამავდროულად თავად მოქალაქეების დამოკიდებულება ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ სოფლად ცხოვრებ მოსახლეობას, რომელთაც თითქმის არასდროს არ ქონია თქვა დამადასტურებელი ცნობა იმის შესახებ, რომ ესა და ეს მიწისნაკვეთი მათი საკუთრება იყო, გონიათ რომ ეს ბუნებრივად, ნატურალურად მათ ეკუთვნით მემკვიდრეობით, არადა არც მემკვიდრეობის, არც თქვა უფლების დამადასტურებელი რაიმე დოკუმენტი არ აქვს. მიწის რეგისტრაციის გაჭიანურების პროცესს სახელმწიფოს მხრიდან სოციალურ-ეკონომიკური განვითარების გეგმის არარსებობით ხსნის არასამთავრობო ორგანიზაცია ინტელექტის წარმომადგენელი. ლევან გობაძის თქმით, სახელმწიფო არიცის არსებული მიწისნაკვეთები როდის დასჭირდება, რის გამოც პროცესი ჭიანურდება. ლოდინის რეჟიმი არ შეიძლება იყოს უსასრულო, აი პრობლემა არის ამაში. ჩვენ არ შეიძლება ველოდოთ ინვესტორს 20 წლის განმავლობაში, რომ სადღაც ქედაში ან შუახევში მოვა ინვესტორი და 20 წლის შემდეგ რაღაცას ააშენებს. მიწაც ისეთივე ყიდვა გაყიდვის საგანი უნდა გახდეს და მასაც საბაზრო ფასი უნდა დაედოს, როგორც სხვა დანარჩენ პროდუქციას. თუ მიწას ჩვენ არ მივანიჭებთ და არ დავადებთ საბაზრო ფასს და ის არ გახდება ყიდვა გაყიდვის ობიექტის საგანი, ჩვენ მანამდე ვერ მივაღწევთ სასოფლო სამეურნეო მიწების ოპტიმალურ გამოყენებას. აჭარის უმაღლესი საბჭოს აგრარული კომისიის წევრი მერაბ აბაშიძე თვლის, რომ კანონპროექტი, რომელზეც ისინი მუშაობენ, ამოქმედების შემთხვევაში აჭარში 15-20,000 კომბლის მიწის რეგისტრაციის პრობლემას მოხსნის. აბაშიძე იმედოვნებს, რომ იგი დაახლოებით ორ თვეში ამოქმედდება. 15-20,000 კომბს შეეხება აჭარაში ეს კანონი ამოქმედების შემდგომ და გამარტივებული წესით იქნება, ანუ აღარ იქნება საჭიროება შენობა ნაგებობების არსებობა, რაც იქნებოდა ადრე და დღესაც ეს ნორმა მოქმედებს დამადასტურებელი იმისა, რომ ნამდვილად ეს კანონი ამათო იმ პიროვნებას მიწისნაკვეთი მიეკუთვნება, ასევე აღარ იქნება ეს რეგულაციები, აი რაზედაც მოგახსენეთ, როდესაც ნაკვეთი იყო გაყოფილი წყლით, გზით, მდინარით და ასე შემდეგ. არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელთა ნაწილი მთლიანი საკადასტრო დაფარვის აუცილებლობაზე, ნაწილი კი მიწების თვითმმართველობის საკუთრებაში გადაცემის საჭიროებაზე ამახვილებს ყურადღებას.